Naționalurile Mozdrobis, prezidentul candidat David Bakradze, gardamași să arceunu ștabi gaxna. Bakradze, mosahleoba sa cehta da prioritate bze isa obra. Prezidentul candidat is ganz hadebit. Socialuri sa kithebis mogoareba sa nertat, au cilebelia stabiluri de mșuidi gare mușekna. Probi David Bakradzes politikas, როგორც პიროვნება ძალიან მომწონს და როგორც პოლიტიკოსი კიდე მე მგონი რომ ყველაზე უკეთესია რა. ვენდობი მის პროგრამას. ხალხს ძალიან აწუხებს ახაც და სხვა რაიონებშიც სიმშვიდის და სტაბილურობის პრობლემა. ამიტომ მე ჩემ ვალდებულებად მიმაჩნია, რომ საზოგადოება წავიყვანო დამშვიდებისკენ, გამძლიანებისკენ, გაერთიანებისკენ. მე როგორც პოლიტიკოსი, როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი ვაცხადებ, რომ ჩვენ არ უნდა ვეძებოთ მტრები საქართველოს შიგნით და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქვეყანა იყოს ერთიანი, იყოს დამშვიდებული და იყოს გამძლიანებული. Სწორედ ეს იქნება ჩემი კამპანიის ძირითადი ხაზი.